Шемдек თანამდებობა დატოვა აფხაზეთის საოკუპაციო რეჟიმის პრემიერ-მინისტრმაც ლეონიდ ლაკერბაიას ნაცვლად. Ეგრეთ წოდებული მთავრობის ხელმძღვანელის მოვალეობას დროებით ვიცე-პრემიერი ვლადიმერ დელბაში ასრულებს. Გადადგომის შემდეგ პირველი ვიდეო მიმართვა გაავრცელა ალექსანდრე ანქვაბმაც. Მისი თქმით, გადაწყვეტილება სისხლის ღვრის თავიდან აცილების მიზნით მიიღო. Განცხადება გაკეთდა მოსკოვის მხრიდანაც ვლადიმერ პუტინის თანაშემწემ. Რუსულ სააგენტოებთან განაცხადა, რომ რუსეთი აფხაზეთის ხელისუფლების მიმართ სამხედრო და ეკონომიკურ მხარდაჭერას განაგრძობს. Тамар Нуцубидзе განაგრძობს თემაზე საუბარს. Тамар, რა პროცესები შეიძლება გამოიწვიოს რეგიონში აფხაზეთში განვითარებულმა მოვლენებმა? Პირველი, რაც შეიძლება გააკეთოს ახალმა საკოორდინაციო საბჭომ, ეს არის დაიწყოს გალიდან გამოსახლების პროცესი. Არაოფიციალური ინფორმაციით, ოკუპირებულ ტერიტორიაზე 30-40 ათასი ქართველი ცხოვრობს. Სწორედ მათი პასპორტიზაციის პროცესით დაიწყო ანქვაბსა და ოპოზიციას შორის უთანხმოება. Фактია, რომ ალექსანდრე ანქვაბის გადადგომით ოკუპირებულ აფხაზეთში იცვლება პოლიტიკური კურსიც, თუ კი ანქვაბი უფრო ზომიერ პოლიტიკოსად მოიაზრებოდა და იყო სერგეი ბაღაბშის კურსის გამგრძელებელი, რაც თავისთავად მოიაზრებს, რომ მათ სურდათ ოკუპირებული ტერიტორია რუსეთისგან მაინც უფრო დამოუკიდებელი ყოფილიყო. რაულ ხაჯიმბა, ოპოზიციის ლიდერი, ჯერ კიდევ საბჭოთა დროის სპეცსამსახურების წარმომადგენელია. Ანქვაბის გადადგომის შემდეგ განცხადებები ორივე მხარემ გააკეთა. Ხელისუფლება ცდილობდა ოპოზიციას და მოლაპარაკებების წარმოებას, რომელსაც საკოორდინაციო საბჭო ხელმძღვანელობს. Თუმცა მოლაპარაკებებმა ვერ მიგვიყვანა კომპრომისულ გადაწყვეტილებამდე. Თანხმობის მიღწევის მცდელობა მათი მხრიდან არ ყოფილა. Ისინი მხოლოდნენ ჩემთვის როგორც ხელისუფლების მეთაურისთვის, რომელზეც მთელი პასუხისგებლობაა. Მთავარი იყო და იქნება მშვიდობის შენარჩუნება და სისხლის ზღვრის თავიდან აცილება. Ეს არის ის რთული გამოსავალი, რომელიც ჩვენ ყველა ერთად მოვძებნეთ. Შესაძლებლობა გვეძლევა დავიწყოთ სრულიად ახალი დიალოგი, რომელიც ყველა ჩვენგანს გაგვაერთიანებს და დარწმუნებული ვარ, ასეც მოხდება. Сухумში მიმდინარე მოვლენებზე კომენტარს აკეთებენ მოსკოვში დამოუკიდებელი ჟურნალისტები. Პირდაპირ აკავშირებენ ამ ფაქტს ასოცირებაზე ხელის მოწერას და აცხადებენ, თუ კი საკოორდინაციო საბჭომ გალის რაიონიდან გამოსახლება 27 ივნისამდე დაიწყო, მაშინ ეს იქნება ძალიან რთული და დიდი გამოწვევა საქართველოს ხელისუფლებისადმი. Საქართველო ორ კვირაში ხელს აწერს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას. Ანუ ეს დაახლოებით იგივე ფორმატია, რის გამოც დაიწყო ყველაფერი უკრაინაში. Ის ფაქტი, რომ აფხაზეთში აბსოლუტურად მოულოდნელად ასე განვითარდა მოვლენები, ჩემი აზრით საქართველოზე ზეწოლის ფორმაა მოსკოვის მხრიდან. Როცა კიევისთვის საჭირო ახსნა, რომ ის არასწორედ იქცევა, ხდება ყირიმი. Როცა იგივეს ახსნა უნდა თბილისისთვის, ხდება აფხაზეთი. Ეს პირდაპირი მუქარაა. Кремლი აფრთხილებს თბილისს, რომ ოკუპირებული ტერიტორიიდან იქნებიან გამოსახლებული ეთნიკური ქართველები. Ვადამდელი არჩევნები ოკუპირებულ აფხაზეთში 24 აგვისტოს გაიმართება.